მოგესალმებით, ზურპას ოტელე მაყურებლებო, გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე სულ რამოდენიმე წუთში დაიწყება მატჩი, სადაც ერთმანეთს გორის დილა და თბილისის საბურთალო დაუპირისპირდებიან. დარწმუნებული ვარ, მატჩი გამოვა ისეთი კარგი, როგორიც ჩვენს გულშემატკივარს ადამიანები ნამდვილად არ მოიწყენთ, ვინც უყურებს რა თქმა უნდა. თამაში საკმაოდ ტექნიკური იქნება, მე ამის ღრმად მწამს იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც საბურთალო შემადგენლობა რომ ავიღოთ, რომელზეც შემდეგ კონკრეტულად უფრო ზედ მიწევნით ვისაუბრებთ, საკმაოდ ახალგაზრდა ბიჭები არიან, ტექნიკური ბიჭები არიან, ტექნიკურად მოთამაშე ფეხბურთელები არიან, ისევე როგორც გორის დილა, სადაც საკმაოდ მრავლად არიან ლეგიონერები, თუმცაღა დღევანდელ მატჩში იმ 6 ლეგიონერიდან, რომელიც შემადგენლობაშია ზოგადად მთლიანად გორის დილას, მხოლოდ და მხოლოდ 2 ლეგიონერი თამაშობს, ეს არის ჟან დერეტი და ლეონარდო დოროსარიო, ესეთი ბრაზილიელი ფორვარდი. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე, რომელიც რამოდენიმე მთელი ამ წრის განმავლობაში გორის დილას შემადგენლობაში ვინც იყო გამორჩეული, ერთ-ერთი გამორჩეული გახლავთ ლეანდრო ჟოაკიმ რიბეირო, რომელიც დღეს სათადარიგო და სკამზე დარჩა, ასე გადაწყვიტა ზივ ავრაჰამმა, გორის დილას მთავარ მწვრთნელმა. ამის ნაცვლად კირკიტაძე ითამაშებს, დავით კირკიტაძე, ფეხბურთელი, რომელმაც გამარჯვების გოლი გაიტანა თბილისში დინამო არენას სტადიონზე, სადაც გორის დილამ დაამარცხა თბილისის დინამო. ამაზეც უფრო ვრცლად ვისაუბრებთ. ახლა გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობას, დავიწყოთ თბილისის საბურთალოს შემადგენლობით. მეკარე ნომერი 17 ლაზარე კუპატაძე, ნომერი 20 ელვინ ტერა, ნომერი 4 გაგი მარგველაშვილი, ნომერი 15 დაჩი ცნობილაძე, ნომერი 16 ლუკა ლაკვეხალიანი, ნომერი 45 ზურა ბარზიანი, ნომერი 7 ვლადიმერ მამუჩაშვილი, ნომერი 10 გიორგი ხარაიშვილი, ნომერი 18 ვაგნერ გონსალვესი, ნომერი 9 ლაშა შინდაგორიძე, ნომერი 19 ლუკა იმნაძე. რაც შეეხება გორის დილას, ნომერი 30 მუჯრუშვილი მიხეილი, ნომერი 13 გაგოშიძე მალხაზი, ნომერი 4 ფოფხაძე გიორგი, 49 კვახაძე ალექსანდრე, 27 ქარკუზაშვილი გივი, ნომერი 37 კირკიტაძე დავითი, ნომერი 93 ჟან დერეტი, ნომერი 88 ძარია ირაკლი, ნომერი 10 ციქარიძე თენგიზი, ნომერი 11 ნონიკაშვილი ლევანი და ნომერი 29 დოროსარიო ლეონარდო. რაც შეეხება სათადარიგოთა მოთამაშეებს, საბურთალოს სათადარიგოთა სკამზე წედან ფეხბურთელები, რომლებსაც შეუძლიათ თამაშის გამწვევა, ესენი არიან ნასყიდაშვილი, ბიძინაშვილი, სოფრომაზი, ალთუნაშვილი, მალი, ჩოგაძე და კოხრეიძე. ამასობაში დაიწყო შეხვედრა, ციქარიძე ძალიან აქტიურად თამაშობდა და პირველი არაზუსტი დარტყმა, ცოტა ფრთხილად უნდა ითამაშონ საბურთალოს მოთამაშეებმა. კერძოდ ეს იყო ლაკვეხალიანი, რომელმაც წინა მატჩში არ ითამაშა, თუმცა დღეს ძირითად შემადგენლობაში დაიწყო. თეოდორე გრიგალაშვილი არ არის დღეს საერთოდ განაცხადში. რაც შეეხება გორის დილას სათადარიგოთა მოთამაშეებს, ესენი გახლავთ: ხაინდრავა, ლეანდრო, პაპავა, ეტოუ, რაზმაძე, ტარავალიე და აბუბაკარ ალიუ. ესეთი მრავლად არიან სათადარიგოთა სკამზე ლეგიონერები გორის დილას შემადგენლობაში. საბურთალოს შეტევა, გუნდი რომლის ძირითადი ბირთვიც არის 95 წელს ზემო დაბადებული მოთამაშეები და ეს არის ძალიან კარგი. კირკიტაძე ძალიან ტექნიკური, სწრაფი ბურთი რჩება გორის დილას. აღოთ აუტიდან შეიყვანენ ბურთს თამაში. ციქარიძე ძალიან აქტიურია ბოლო მატჩებში, ციქარიძე საკმაოდ პერსპექტიული ახალგაზრდა მოთამაშეა, ისევე როგორც ლევან ნონიკაშვილი. ჟან დერეტი, უკან მუჯრიშვილი, ცოტა სწრაფად არის შეყვანა თამაში, საჭირო ესეც მოიქცა. ტარე და აუტი. ცოტა ალბათ თავიდან უფრო გუნდები ითამაშებენ ცენტრის, ესე ვთქვათ, მოგებაზე, ცენტრალური მოედნის დაპყრობაზე, სრული ამ სიტუაციის მნიშვნელობით, ზოგადად ფეხბურთში, თანამედროვე ფეხბურთში უკვე თამაში ძირითადად მიმდინარეობს მოედნის ცენტრიდან და სწორედ ის გუნდი იმარჯვებს, ვინც დომინირებს აი ამ ასპექტში. ეხლა დაკარგა ბურთი აქ ლაკვეხალიანმა, უკვე მეორე შეცდომა დაუშვა დღევანდელ მატჩში, თუმცა ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, იგი საკმაოდ წარმატებული, საკმაოდ პერსპექტიული მოთამაშეა და დარწმუნებული ვარ, ის თავის კლას დღევანდელ მატჩშიც გვიჩვენებს. კარგია, ძალიან კარგად ითამაშა საბურთალოს ფეხბურთელებმა. ლეონარდო, ციქარიძე,
კირკიტაძე ძალიან სწრაფია, ძალიან ტექნიკურია და ძალიან ლამაზი გოლიც გაიტანა წინამატჩში, თუმცა ბრავო, ბრავო, შესანიშნავად ითამაშა მამუჩაშვილმა და აუტი. თუ ჯარიმა, ჯარიმა დაინიშნა და ჯარიმა გორილი ფეხბურთელები გიორგი ხარაიშვილთან ორთა ბრძოლაში და ბურთს თამაში შეიყვანს ტაჩი ცნობილაძემ. თუმცა ხა დაუტოვა ბურთი ლაზარე კუპატაძეს. 21 წლის საკმაოდ პერსპექტიული მეკარე. ტანმაღალი. კვახაძე გაუშვებს ამ ბურთს, არა, აუტი. საბურთალოელები კვლავ ბურთით. უკან გადაცემა. სტოპილაძე, კუპატაძე, კარგია ლეონარდოა. ესე უნდა შეაწუხოს მეკარე, რათა დააშვებინოს მას შეცდომა. ბურთს გორელი ფეხბურთელები შეიყვანენ. კარკუზაშვილი. და სწრაფად. არ მithkoms მწვრთნელების შესახებ, საბურთალოს მთავარი მწვრთნელი გახავთ გიორგი ჭიაბრიშვილი, ხოლო გორის დილას მთავარი მწვრთნელი გახავთ აზივ აブラჰამ არიე, რაც შეიძლება საჯებს მთავარი არბიტრი გახავთ ვაშა სილაგავა, ასისტენტები ლევან ვარამიშვილი, ზაზა ფიფია. ჯარიმა კარკუზაშვილი შეიყვანს, არა, ყახაძე. მოდ გამოცდილი საქართველოს ნაკრებში მას ბრავად აქვს თამაში ჩატარებული, მოდ გამოცდილი და კარგი მცველი. აქტიურად თამაშობენ ახლა იქ საბურთალოელები, თუმცა შეცდომა არ დააშვებინეს ფოფხაძეს, რომელმაც ძალიან კარგად ითამაშა და არ დაკარგა ბურთი. კარკუზაშვილი. კიკიტაძე. ხარაიშვილი თამაშობა მას. კარგია. ჟანდერეტმა საკმაოდ კარგად ითამაშა. ზარიამდე ბურთი არ მივიდა. ტარე შეიძლება გაგრძელება. მარცხენა ფლანგზე კარგად იხსნებოდა იქ ლაკვეხალიანი, თუმცა მისკენ არ გაკეთდა გადაცემა. შეიძლება აქ, აბა ნახოთ. დარტყმა და მუჯრიშვილი დაეუფლა ბურთს. კარგად ითამაშა ნამდვილად შინდა გორიძემ ახალგაზრდა 24 წლის მოთამაშე. შინდა გორიძე კვლავ აწუხებს მუჯრიშვილს, მუჯრიშვილმა მოიგერია ბურთი წინ და კვლავ საბურთალოელები, თუმცა ჯარიმა სახიფათო თამაში დააფიქსირა ლაშა სილაგავა გაგი მარგველაშვილზე. ციქარიძე, კარგია ციქარიძე, ძალიან კარგად ითამაშა ლეონარდო, შესანიშნავად მოტრიალდა, თუმცა ხელით თამაში დააფიქსირა მთავარმა არბიტრმა. მრავლად არის შეცდომები, თუმცა ორივე გუნდი ცდილობს და დარწმუნებული ვარ ცოტაც და დაალაგდებიან. დღევანდელი თამაში დაემსგავსება იმას, რაც ორივე გუნდს სურს, რა თქმა უნდა, რომ ითამაშონ. ლაზარე კუპატაძე თქვენს ეკრანებზე. წინგძელი გადაცემა. აბა ნახოთ, შეიძლება დარტყმა. არა, არ გამოუვიდა მეორე თუ ქეშინ და გორიძეს დარტყმა, ამჯერად აცილა კარს. კარგი აქტიურია ახალგაზრდა თავდამსხმელი. ზაკა გორელმა მცველებმა უნდა იფიქრონ იმაზე, რომ ასე თავისუფლად არ უნდა დატოვონ შინ და გორიძე, თორემ ერთხელ აუცილებლად მოახვედრებს კარის ჩარჩოში და უკვე მუჯრიშვილი შეიძლება გაუჭიდდეს ბურთის მოგერიება და ესეთი ადვილი ნადავლი აღარ აღმოჩნდეს, როგორც რამოდენიმე წუთის წინ იყო ლეონარდო. კარგად კეტავს ეს კი ეს ბიჭი ზურგიდან ბურთს, კარგად დგება. ოფხაძე. ტარე ეთამაშება ახლა იქით გორელ ფეხბურთელს და აუტი. ბურთს თამაში შეიყვანს გაგოშიძე. ნარდო
ლაზარი კუპატაძე ძლიერ დარტყმით მოიგერიებს გურს. საკმაოდ კარგი ამინდია გორში თამაშისთვის, უბრალოდ საფეხბურთო ამინდია და ფეხბურთელებმაც უნდა გაამართლონ ეს ამინდი, ესე რომ ვთქვათ. გულშემატკივარი მრავლად არის მოსული. ხარაიშვილი შეუძლია მას ერთი ფეხბურთელის მოტყუება, მისთვის არ არის ეს პრობლემა. შესანიშნავია ჯარიმა. ჯარიმა საკმაოდ სახიფათო ჯარიმა დაჯარიბნენ გორელი ფეხბურთელები გიორგი ხარაიშვილის ხარაიშვილთან ბრძოლისას. ნახოთ განმეორებით იყო თუ არა ჯარიმა. აშკარად ჩანდა ფეხი დაუტოვა ნამდვილად ჟან დერეტმა ახალგაზრდან ქართველ ნახევარმცველს. ჯარიმა საკმაოდ სახიფათო, რომელსაც თვითონ საბურთალოელთა მეათე ნომერი მოაწვდის. შესაძლებელია რატომაც არა კარში დარტყმა ამ ფეხბურთელს, ეს ძალიან კარგად გამოდის. ნახოთ ამჯერად დარტყმა. საკმაოდ ძლიერი ბურთი მოხვდა ახლა ქარკუზაშვილს, უიგერია ბურთი და პირველი კუთხური დღევანდელ მატჩში. გამიტარდება მოვლენები. ჩაწოდება დარტყმა. არა, არ გამოვიდა ამ შეტევიდან არაფერი, თუმცა საკმაოდ სახიფათო ჩააწოდეს საბურთალოელებმა და დაჩი ცნობილაძეს ჰქონდა შანსი, საკმაოდ ნორმალური შანსი იმისა, რომ ანგარიში გაეხსნა. ხა შეცდომა. არა, ძალიან ფრთხილად უნდა იყვნენ გორელი ფეხბურთელები. ასე არ შეიძლება, უკვე მერამდენე შეცდომას უშვებ საკუთარ ნახევარზე. წინ გადაცემა ვერ მიიღო ნონიკაშვილმა. კიდევ ერთი შეცდომა. საბურთალოელები ძალიან კარგად თამაშობს. შინდა გორიძე, ბრავო. შესანიშნავია ხარაიშვილი. ან გადაცემა მამუჩაშვილი. კარგი შესანიშნავი გადაცემა გამოვიდა. უკან მარგველაშვილი. კონსალვესი. დაჩი ცნობილაძე. გასაკონტროლებდნენ ბურთს საბურთალოელები. ბოლოს შეცდომა დაუშვეს და ჯარიმა. წარიაზე დაჯარიბნენ თბილისელი ფეხბურთელები. კერძოდ ზურაბ არზიანი, ასევე საკმაოდ გამოცდილი ფეხბურთელი, მრავალ კლუბში აქვს ნათამაშები მას, როგორც საქართველოს ჩემპიონატში, ასევე რეგიონერის სტატუსით. კიკიტაძე შესანიშნავად თამაშობს. გადაცემა შეიძლება მარჯვნივ გაკეთდა კიდე ციქარიძე. შეიძლება დარტყმა და მეკარე ლაზარი კუპატაძეს მიუვიდა ბურთი. წინ ძლიერი დარტყმა. შინდა გორიძე იბრძვის. არა, კვახაძე. უიგერია ბურთი. ტერამ 18 წლის საკმაოდ ახალგაზრდა პერსპექტიული ფეხბურთელი ჩაწოდება და პირდაპირ კარში წავიდა ეს ბურთი. შესანიშნავად ითამაშა ვაგნერ გოსალვესმა. ასევე ახალგაზრდა 1996 წელს არის დაბადებული ეს ბრაზილიელი განაპირა ნახევარმცველი. კარგია, ძალიან კარგად ითამაშა მარგველაშვილმა. ძარია კაკუშიძე. უკან გადაცემა ფოფხაძე. უჯრიშვილი. კარკუზაშვილი მიიღებს ამ ბურთს. კირკიტაძეზე ცოტა ძლიერი გამოვიდა, თუმცა მიიღო კირკიტაძე ბურთი. შეიძლება სახიფათო მომენტის არა.
არაზუსტი გადაცემა, თუმცა ციქარიძე ბრძოლობს ბოლომდე, თუმცა საბურთალოელებს დარჩათ ბურთი ხარაიშვილმა ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა ვერ გაუგეს ერთმანეთს მანდა თავისმა თანაგუნდელმა ზარია ყვახაძე. წინგწელი გადაცემა გაგოშიძე მიიღო ბურთი. ორთული ბურთი მიიღო ახლა გაგოშიძე. კანონიკაშვილზე გადაცემა აღარ გავიდა. ონიკაშვილი ძალიან კარგად თამაშობს. ჩაწოდება ციქარიძე დარტყმა და ლაზარე კუპატაძე დაეუფლა. ბურთს საკმაოდ კარგი თამაში მიმდინარეობს. სანახაობრივი, ნამდვილად ტექნიკური ფეხბურთელები დახუნზული თამაშია და აი განმეორებით ნახოთ ონიკაშვილმა საკმაოდ ადვილად დაუარა თავის მოწინააღმდეგეს გვერდი და შემდეგ ციქარიძესაც შეეძლო როგორც შეეძლო ისე დაარტყა, მოკლედ ძალიან რთული პოზიციიდან კარში გაუშვა ბურთი, თუმცა ლაზარე კუპატაძე ახალგაზრდა საკმაოდ პერსპექტიული მეკარე დაეუფლა ძალიან მარტივად ბურთს. ლეონარდო ონიკაშვილი არაზუსტად ითამაშეს ახლა, კონსალვესი თამაშობდა კარგად. შინდაგორიძე უკან გადაცემა არზიანი მარჯვნივ შეიკითხებოდა, თუმცა სხვა გადაწყვეტილება მიიღო არზიანმა და თბილისელები ბურთი თქვა არგველაშვილი. ცოტა გაუგებარი გადაწყვეტილება მიიღო კონსალვესმა. არა, ეს ტერა იყო ეს ფეხბურთელი მოძრავად. ბუჯრიშვილი ოსალვესმა თავით მოიგერია ბურთი და დაუტოვა ბურთი თბილისელებს. როგორც ჩანს, გორელ ფეხბურთელს შეეხო უკანასკნელად ბურთი. მე 15 წუთი მიმდინარეობს მატჩისა და საკმაოდ ბევრი სახიფათო მომენტი იყო უკვე. იმედი ვიქონიოთ, რომ ასე ტემპში გაგრძელდება მთელი 90 წუთის განმავლობაში თამაში დაჭი ცნობილაძე. მამუჩაშვილი არასუსტი გადაცემა, ონიკაშვილი ციქარიძე სწრაფი კონტრშეტევა, ნახოთ გამოვა თუ არა. კიკიტაძე დიახ მიიღო ბურთი. ნახეთ, კარგად გარბი სიკიტკენ, შეიძლებოდა გადაცემის გაკეთება ონიკაშვილზე. ლეონარდო კიკიტაძე ონიკაშვილი კარგია კიკიტაძე, ნახოთ რა იქნება და არა, შესანიშნავად ითამაშა დაჩი ცნობილაძემ. და სტრაფი კონტრშეტევა აქეთ ხარაიშვილი მარტო გარბი სიკითკენ მიიღებს ბურთს. დაეწია გონსალვესი, ნახოთ რა იქნება. ბრაზილიელი ფორვარდია წინ, შეიძლება ერთი კაცს მოტკუება. დარტყმა და არ ბუჯრიშვილი ამას ძალიან მარტივად აიღებდა, ეკითხებოდა სანამ მეკარემდე მივიდოდა ბურთი. იგამდე ვთქვი რომ აუცილებლად აიღებდა ამ ბურთს და უკეთ უნდა ეთამაშა. კიკიტაძე ტერეტი იყო ბურთი, ციქარიძე გახსნილი თამაში მიმდინარეობს, რაც აძლევს ფეხბურთელებს იმის საშუალებას, რომ ტექნიკური თამაში შემოგთავაზონ. ზარია ფოფხაძე, ზარია კვავ ჯარიმა ფოფხაძე, ის კაპიტანი ბურთი, ზარია ონიკაშვილი ლეონარდო, ნახოთ შესანიშნავად თამაშობს დაჩი ცნობილაძე, თუმცა ნახოთ ონიკაშვილი დარტყმა გადაეფარა ბურთს მარგველაშვილი. დერეტი ზარია ონიკაშვილი კარგია კარგად ათამაშებენ ბურთს გორელები. კიკიტაძე არ დაიკარგა ბურთი, ციქარიძე მითამაშა კარგად. კიკიტაძე ციქარიძე კვლავ შესანიშნავად თამაშობს, არ არის ჯარიმა, ზოგადად არზიანმა სუფთად აართო ბურთი მეტოქეს და ეს შესაძლებელია რომ პირველი ყვითელი ბარათი იყოს, თუმცა არა. აშას ილაგავა თავი შეიკავა ამჯერად გაფრთხილების მიცემისგან. ნაშკარად ჩაშალა შეტევა ციქარიძემ და შესაძლებელი იყო გაფრთხილების მიცემა, თუმცა თავი შეიკავა დაურმა არბიტრმა და ჯიცნობილაძე შეიყვანს ბურთს თამაში. ასუსტი გადაცემა შინდაგორიძის
Leonardo მიიღებს ბურთს. Კარგია, კარგია Leonardo. კიკიტაძე გარბოტა იქით ხა. რა ხდება? Зуро Барзианმა მიიღო травма. სამედიცინო штаბის დახმარება სჭირდება Зуро Барзианს. Сатурнино მდგომარეობაზე ვისაუბროთ. Сатурнино მდგომარეობის მხრივ პირველ ადგილზე იმყოფება ჩიხურა 7 ქულით, მეორე ადგილზე საბურთალო, რომელსაც 3 მოგება, 3 თამაშიდან 2 მოგება, 0 ფრე და 1 წაგება აქვს, ხოლო რაც შეეხება ამ დროის მონაცემებით უკვე სხვა სიტუაცია გვაქვს, იმიტომ რომ დამთავრდა რამოდენიმე მატჩი ეროვნულ ჩემპიონატში, საბურთალოა უკვე პირველ ადგილზე, 4 თამაში 2 მოგება, 1 ფრე 1 წაგება. ლოკომოტივი მეორე ადგილზეა, ხოლო რაც შეეხება გორის დილას, გორის დილა 4 თამაში, მხოლოდ და მხოლოდ 1 მოგება, 2 ფრე და 1 წაგება, 1 მოგება. გორის დილა შემოგთავაზა თბილისში, დინამო თბილისთან დაპირისპირებაში, რაც შეეხება დანარჩენ მატჩებს, ძალიან გასაკვირი იყოს გორის დილა შეეცდება დღეს, რომ პირველად მოიგოს თამაში ამ სეზონში საკუთარ მოედანზე და ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. ებრაელი სპეციალისტი არიეზი ავრაჰამი ჯარიმდება თბილისელი ფეხბურთელი ელვინ ტერა ტერეტი კაკუზაშვილი წინ გადაცემა ტერეტი არასუსტია ხარაშუთ დაუცდა ფეხი ზარია, კარგი კომბინაცია, თუმცა ლაზარი კუპატაძემ მიიღო ბურთი. მარგველაშვილი. წინგრძელი გადაცემა ფოფხაძე. გაგოშიძე, კარგია გაგოშიძე. ციქარიძე, ნახოთ რა გამოვა ამ შეტევიდან, დავით კირკიტაძე მიიღო ბურთი. და გორიძე სადიყო ჩამოსული ნახეთ ფორვარდი აართვა ბურთი კირკიტაძეს საბურთალოელები შინდაგორიძე უკან გადაცემა და ლაკუხალიანი აზარი კუპატაძე წინ არც ისეთი კარგი დარტყმა ნონიკაშვილმა მიიღო ბურთი ძარია დერეტი კარგია კარგია დერეტი ჯარია ხარაიშვილი აპროტესტებს რაფად გაითამაშეს გორელმა ფეხბურთელმა ფეხბურთელებმა ბურთი ნონიკაშვილი თამაშგარეშე კირკიტაძე ვერ მიცა ბურთი თუმცა აი ჯაჭვის კარგად ითამაშეს თბილისელებმა თუმცა კლავ გორელები ნონიკაშვილი ასეთი კარგი ჩაწოდება ვახაძე დასწრებაზე ითამაშა და ბურთი დარჩა თბილისელებს ხალიანი. ციკარიძემ კვახაძე. ციკარიძემ უცნაურად მოიგერია ბურთი. ტერა იყო მარგველაშვილი კონსალვესი. არზიანი. ხარაიშვილი. გაიჭედა შორის ძარიამ და ციქარიძემ ერთობლივი ძალებით აართვეს ბურთი. შეიძლება აქედან კარგი შეტევის გახორციელება დაგვიანდა ყველა გადაცემა, სადაც კი შეიძლებოდა გადაცემის გაკეთება, არსად არ გაკეთდა და ჩაიჭრა ბოლოს ბურთი. კონსალვესი იყო სივრცეები, თუმცა ძარიამ სხვა გადაწყვეტილება მიიღო და ეს გადაწყვეტილება მართებული ნამდვილად არ აღმოჩნდა მისი გუნდისთვის. მამუჩაშვილი ჩაშვილი არზიანი კარგი არზიანი ხარაიშვილი შინდაგორიძე ჩაწოდება არა ჩაშვილი ამურს ადულა დაეუფლება ოდესაც შინდაგორიძე არ არის
საჯარი მოედანში, ესე რომ თქვა, მისი სიმაღლიდან გამომდინარე ჩაწოდებები ცოტა უადგილოდ მეჩვენება მაშინ, როდესაც კორელთა შემადგენლობაში დაცვის ბურჯს, ესე რომ თქვა, ალექსო კვახაძესთან გვაქვს საქმე ბურჯთან, რომელიც საკმაოდ ამაღალია და ჯანი ეგრეთ წოდებული მას ნამდვილად არაკლია და ერთადერთი ფეხბურთელი თუ რომელიც შეიძლება რომ საბურთალოდან მას შეეჭიდოს მეორე სართულზე ბრძოლაში, ეს არის შინდაგორიძე, იქიდან გამომდინარე რომ ეს ტანმაღალია, საკმაოდ არზიანია, კარგი არ დაკარგა ბურთი, გადაცემა, არა, კირკიდაძემ ჩაჭრა კვახაძე წინ დარტყმა და აუტ. მუჩაშვილი კარზიანი იტკიებს ფეხს და უნდა გადააგდონ ახლა ბურთი მოედნის პარკლებს გარეთ თბილისელებმა. ძალიან ცუდი იქნება ის თუ არზიანმა ვეღარ გააგრძელა თამაში, ის მოედნის ცენტრში ნამდვილად ჭირდება თბილისურ გუნდს. სრულიად უწყინარ სიტუაციაში ახლა არზიანმა იგრძნო ტკივილი, როგორც ჩანს ეს გორელი გულშემატკივრები თქვენს წინაშე. ეს კი ადამიანები, რომლებიც მოსულები არიან თავიანთი საყვარელი გუნდის საგულშემატკივროდ. მედია ყველაფერი კარგად იქნება, წამოდგა ზურა ფეხზე და სავარაუდოდ გააგრძელებს თამაშს. სიარულიდან გამომდინარე არც გოჭლობს არაფერი, იმედია თავის გუნდს წარმატების მიღწევაში დაეხმარება. ცნობილაძე მარგველაშვილი გონსალვესი გაიჭრა ფლანგიდან წინ, თუმცაღა დაატოვებინეს გორელებმა მას ბურთი. ძარია კვახაძე შეცდომა და მუჯრიშვილმა მოიგერია ბურთი. მოდ სახიფათო თამაშეს უკვე მერამდენეთ გორელმა ფეხბურთელებმა საკუთარ საჯარიმო სიახლოვეს, ასე რომ ცოტა აქტიურობა მართებ და ყურადღება გონსალვესი. ტერა კონსალვესი, ტერა კლავ ამუჩაშვილი, არზიანი მარგველაშვილი, ხარაიშვილი, დაჩი ცნობილაძე და ცემა მიიღო ბურთი. შესანიშნავად ითამაშა ეხლა, არა თუმცაღა გაიქცა, მაგრამ ის ბურთის მიღება, რაც ლაკვეხალიანმა შემოგთავაზა, საკმაოდ რთული იყო და დაჯარიმდა კიდეც შემდეგ კარკუზაშვილთან ძორთაბრძოლისას. რა გააკეთა კარკუზაშვილმა, ძალიან ახლოს იყო იმნაძე ბურთის ჩაჭრასთან და ცარიელი კარის პირისპირ რჩებოდა თბილისელი ფორვარდი კარკუზაშვილი. კირკიტაძე ციქარიძე კარგად დაუტოვა კირკიტაძის ბურთი, თუმცა არზიანმა წაიკითხა ეს ყველაფერი, მანაც დაკარგა ლეონარდო. ზარია ფოფხაძე წინ გადაცემა მამუჩაშვილი, ძალიან ძალიან უხეში თამაში მიმდინარეობს, უკვე მერამდენეთ ჩერდება თამაში იმის გამო, რომ რომელიმე ფეხბურთელი იღებს ტრავმას. მარგველაშვილი, აი ნახეთ იქ ერთი ფეხბურთელი წაიქცა, აქ კიდე არზიანის წინააღმდეგ ითამაშეს სახიფათოდ. ხარაიშვილი გიორგი ხარაიშვილი ბურთით ამუჩაშვილი ვაკვეხალიანი
უკან გადაცემა დააჩი ცნობილაც. მარგველაშვილი. კონსალვესი, ტერა და კლავ მარგველაშვილი. გულაშვილი კვლავ დაჭი ცნობილაძე. ერთგვარი თბილისური ტიკიტაკა შემოგვთავაზა ახლა საბურთალოს გუნდმა. საკმაოდ დიდი ხანია ჭირა ბურთი და მიიღეს აქ ბურთი ღარაიშვილი. ნახოთ, შეიძლება იქით გადაცემა, თუმცა თვითონ დაარტყა და ბურთი საკუთარ თავზე მიიღო გიორგი ფოფხაძემ. ტიკიტაძემ გადავა ბურთი და თბილისელები ჩამოაცდიან აუც. ეს უკანასკნელი გადაცემის გაკეთება ორივე მხრიდან გაუჭირდა გუნდს, ერთ მხარეს ხარაიშვილს, მეორე მხარეს ძარიას. აუტი კვლავ. დამაგვირგვინებელი გადაცემა ჯერჯერობით, სწორედ ვთქვათ, რომელიც სახიფათო მომენტ შექმნიდა, ჯერჯერობით არ ჩანს, თუმცაღა ამის ძალიან ბევრი შანსი იყო. ამუჩაშვილი. ჩაჭრა ბურთი აქ ნონიკაშვილმა, იკითხებოდა ეს გადაცემა, თუმცაღა საკმაოდ ძლიერი გადაცემა იყო და ნონიკაშვილს გაუჭირდა ამ ბურთის მიღება. ხარაიშვილი, ბურთის კაპიტანი, ბურთი ძალიან კარგად თამაშობს. გიორგი, შესანიშნავი გადაცემა. ტერა, ნახოთ, გონსალესე არ გამოვიდა გადაცემა, თუმცა შინ დაგორიძემ ჩაჭრა ბურთი არა. ძალიან ბევრი შეცდომა ორივე გუნდის მხრიდან. ლეონარდო. მიიღო ბურთი ლეონარდო. გადაცემა გაკეთდა კიდეც კიტკიტაძე. მარდატოვა მოედნის ფარგლები, კირკიტაძე ჩაწოდება. არა. ოდა მხოლოდ ლაზარე კუპატაძე. იყო აქტიური ყველაზე მეტად ამ შეტევის დროს და მიიღო კიდეც ბურთი. მარგველაშვილი, გონსალვესი. არზიანი. დაიკარგა ბურთი. ზარია. არ არის ჯარიმა. ტერა. კარგია ტერა და ჯარიმდებიან მის წინააღმდეგ. გორელი ფეხბურთელები, 18 წლის ელვინ ტერა. კამერუნელი ნახევარმცველი, შემტევი ნახევარმცველი. საკმაოდ სწრაფი. ჯარიმა ხარაიშვილი ალბათ ჩააწვის. ნახოთ, რას მოიფიქრებენ თბილისელები. გონსალვესე გაკეთეს გადაცემა, სწორედ ამიტომ ჩაიწია ნონიკაშვილმა და ჩააწვის აუცილებლად ხარაიშვილი. არა, გადაცემა გააკეთა. რაჭკვიანურად ითამაშა გიორგი ხარაიშვილმა, თუმცაღა ჩანაფიქს ვერ მიუხვდა. ვინ იყო ეს ფეხბურთელი? ტერა. უჯრიშვილი. ვახაძე. წინ გადაცემა. კირკიტაძე მიიღო, კირკიტაძე ეს ბურთი და აუტი. გორელი ფეხბურთელები ჩამოაცდიან აუტს. ტერეტი. კირკიტაძე. კარგია კირკიტაძე. წირაკიძე ჩაწოდება. არა. არ გამოვიდა ამ შეტევიდანაც არაფერი შინდაგორიძე. წინ გადაცემა. კარკუზაშვილმა ჩაჭრა ბურთი. ნონიკაშვილი და კვლავ დაკარგული ბურთი. ეს საკისასტუმრო ხმა გამოსცა და აქედან გამომდინარე ჯარიმას დაუსტვინეს, თუმცაღა გამეორებით თუ ნახავთ, საინტერესოა ესე ეფექტურად წაქცევისთვის. არ ვიცი, ნახავთ. დაჭი ცნობილაძე. გადაცემა. აღერ მიიღო ბურთი ტერამიკ. შანტერეტი. ფოფხაძე. ნაძე ეთამაშება მას. უკან გადაცემა მუჯრიშვილი. კვახაძე. მოიტანეს ბურთი, თუმცაღა არ არზიანმა ჩაჭრა. ძალიან ბევრი შეცდომაა გორელთა მხრიდან. კარგ პრესინგს თამაშობს საბურთალო და ეს პრესინგი საშუალებას იძლევა, რომ ბურთი დაკარგონ გორელმა ფეხბურთელებმა.
ჯიჯრიშვილი შეიყვანს ორ თამაში. კაკოშიძე მოიგო. მარგველაშვილი. ტერა, კარგია ტერა, მაგრამ ოფხაძე მითამაშა. კარგად ძარია შესანიშნავი. და ჯარი მარატო გაუჩერ შეტევა ოპერატორებს. შესიძლია გამო არ ვიცი. ოხაძე. ცირაკაძე. ციქარიძე უკაც რა ვარ. ციქარიძე ყავ, ძარია. კაკოშიძე. ოფხაძე. კაკოშიძე. ციქარიძე. ოფხაძე. სოკვახაძე. უკან უჯრიშვილზე გადაცა. მარგველაშვილმა მოიგერია ბურთი. ჟანდერეტი და თბილისელები გვა. არაფერი არ გამოდის ჯერჯერობით გორის დილას. ხარაიშვილი. შინდა გორიძე ფლანგზე კარგად იხსნება გადაცემა იქით საჭირო. თუმცა ხარაიშვილმა სხვა გადაწყვეტილება მიიღო და არაფერი. უჯრიშვილმა აუღელვებლად მიიღო ბურთი. ლავარ გაკეთდა ეხლა გადაცემა შეეძლო ხარაიშვილს გაეკეთებია შინდა გორიძეზე, რომელსაც ძალიან მარტივად შეეძლო უკვე იქიდა ფლანგიდან ჩაწოდების განხორციელება და ხარაიშვილი შიგნით იქნებოდა საჯარიმოში. მოკლედ ესეთი გადაწყვეტილება მიიღო გიორგიმ და პატი უცეთ მის გადაწყვეტილებას. წინ კირკიტაძეზე გადაცემა არ ვერ მიიღებს ბურთს. არა მიიღო ბურთი არტო ჯარიმა. უცდად ითამაშა ლაკვეხალიანმა. ძალიან ცუდად და პირველი ყვითელი ბარათი. ესეთი ძალიან სწრაფი ფეხბურთელია კირკიტაძე, ისეთი რომ ვერ გაუგებს საიდან მოგეპარება, როგორ აგართებს ბურთს. აი საოცარი რამ გააკეთა ახლა დათომ და დააჯარიმა ლაკვეხალიანი, რომელმაც უკვე მესამე შეცდომა დაუშვა დღევანდელ მატჩში და საკმაოდ სახიფათო საჯარიმო დარტყმის უფლება მოაპოვებინა გორის დილას. კურელები ჩამოაცდიან ბურთს. ჩაწოდება და კუთხო. ციქარიძე ჩაწოდებულს გადაეღობა შინდა გორიძე. კუთხური ნონიკაშვილი ჩამოაცდის კუთხურს. ჩაწოდება, გამოიტანა ძალიან მარტივად, თუმცაღა არა. შეცდომებზე ვირაგის შეტევა საბურთალოელებმა, უკან გადაცემა და მუჯრიშვილმა მოიგერია ძლიერად ბურთი. ლეონარდო უნდა იბრძოლა ნონიკაშვილი. კარგია ნონიკაშვილი, თუმცაღა ჩაწოდება მას ისეთი არ გამოუვიდა როგორც სურდა და დარტყმა კარიდან. ლაზარი კუპატაძე შეიყვანს ბურთს თამაში. კვახაძე მოიგერია ბურთი და ლეონარდო ძალიან სწრაფად წავიდა ეხლა ნონიკაშვილი მიიღო ეს ბურთი და ნახოთ დარტყმა და ლაზარე კუპატაძე შესანიშნავად ითამაშა. ბრავო ნონიკაშვილი, თუმცაღა უკეთესად შეეძლო რა თქმა უნდა დარტყმა. ძალიან კარგი და ესეთი სპრინტელული სისწრაფი აკრიბა და ჩიცნობილაძეს მარტივად აუარა. ნუ არ ვიცი, აქედან შეეძლო კიდე წინ წასვლა, მაგრამ ბრავო ლაზარე კუპატაძესაც, რომელმაც არ დაკარგა პოზიცია, არ დაკარგა კარი და აიღო ნონიკაშვილის დარტყმა. აუტ. ლაკვეხალიანი. შინდა გორიძე, ჯარიმა არ არის. სოკვახაძე მოიგერია ბურთი. მარგველაშვილი.
Stobiladze. Vakve Khaliani. Margvelashvili. Gonsalvesi. Უკან გადაცემა მარგველაშვილი კვლავ. Და ჩიცნობილაძე. Თითქოს ისეთი შტაბის დილება რჩება, რომ საბურთალო ცდილობს ტემპის დაგდებას და გორის დილას ისრაფეზე აკეთებს უფრო აქცენტს და საკმაოდ სახიფათოთაც უტევს და ეს სისრაფე წინა შემთხვევაში, უკანასკნელ შემთხვევაში, როდესაც ლევან ნიკაშვილს შეეძლო გოლის გატანა, საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა. Და ჩიცნობილაძე. მარგველაშვილი. ცნობილაძე კვლავ. ლაზარე კუპატაძეს მიუვიდა ბურთი. წინ გადაცემა. გონსალვესი ვერ მიიღო ბურთი, ძარია. ძარია კვლავ. ხაძე. კირკიტაძეზე ძალიან კარგი გადაცემა მიიღო კირკიტაძემ ეს ბურთი. აი შეიძლებოდა ერთი შეხებით უკვე გადაცემის გაკეთება, კარგად თამაშობს, ჩაწოდება, დარტყმა რა კუთხური? კუთხური, კუთხური. კარგად ითამაშა კირკიტაძემ, საკმაოდ კარგად თამაშობს დღეს დავით კირკიტაძე, რომელიც მარჯვენა ფლანგიდან აწიოკებს, ესე რომ ვთქვა, თბილისელთა დაცვას და საკმაოდ სახიფათოთაც უტევს. კუთხური, რომელსაც ლევან ნონიკაშვილი ჩამოაცვლეს. ჩაწოდება. ზარია. ნონიკაშვილი. აუტ. კორელი ფეხბურთელები ბურთი გვაუ ციქარიძე. კირკიტაძე, ციქარიძე. კირკიტაძე. დაიკარგა ბურთი, მაგრამ ნონიკაშვილია პირველი დაკარგულ ბურთთან, ესე რომ ვთქვათ, ფოფხაძე. ხარაიშვილი ძალიან სწრაფი, აი შეიძლება ეხლა არა გადაცემა უნდა გაკეთდეს აუცილებლად ტერა. მიდი მიდი მიდი, შეგიძლია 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 შეგიძლია, მიდი მიდი, დარტყმა შეიძლება, დარტყმა რა. მუჯრიშვილი პირველია ბურთთან. საკმაოდ სახიფათო შეტევა, მირამდენე შეცდომას უშვებს უკვე გორელი ფეხბურთელები საკუთარ მოედანზე. ტერამ კარგად ითამაშა, მაგრამ ნუ იმნაძე ვერ მიუსრო ბურთს. იქ ტრავმა მიიღო, თუ არ ვცდები, ვინ არის ეს ფეხბურთელი, არ ჩანს აქედან. გიორგი ხარაიშვილმა სწრაფი შეტევის დროს მასზე დაჯარიბნენ ორელი ფეხბურთელები და ნახოთ შეძლებს თუ არა თამაშს ახალგაზრდა ნახევარმცველი, რომლის გარეშეც საბურთალო წარმოუდგენელი, ესე რომ ვთქვათ, მისი სული და გული, მისი ხერხემალი სწორედ გიორგი ხარაიშვილია. 21 წლის საკმაოდ პერსპექტიული მოთამაშე. როგორც ჩანს შეძლებს თამაშს. ფეხბურთელებმა უნდა მოისუნთქეს. პირველი ტაიმის დასრულებამდე კი მხოლოდ და მხოლოდ 4 წუთი რჩება. დამატებითი დრო შესაძლებელია, საკმაოდ ბევრჯერ გაჩერდა თამაში და ამიტომ შეიძლება 3 წუთიც იყოს. არ არის გამორიცხული. მუჯრიშვილი. წელი გადაცემა. ლეონარდო და ჩიცნობილაძე მითამაშა კარგად და აუტ. კორელი ფეხბურთელები ჩამოასწრნენ. ციქარიძე, ლეონარდო. მუჯაშვილმა ითამაშა კარგად. ნახოთ აქ მიიღებს ბურთს, შიდა გორიძე არა. რა ხდება? თამაშგარემ მდგომარეობა. ზარია. ნონიკაშვილი, კარგია ნონიკაშვილი. შესანიშნავი გადაცემა. კირკიტაძე მიიღო ეს ბურთი. კირკიტაძემ წინ გაიგდო, თუმცა დერენტი
კიკიტაძე კვლავ ჯარი არ არის, არზიანი თამაშობს კარგად, შეიძლება ერთი გადაცემის გაკეთება ეხლა ისეთი, რომელიც ერთ-ერთზე გაიყვანს ფეხბურთელს, მიიღო ტერა, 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 ვნახოთ რას იცავს, ტერა, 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 1-0 შესანიშნავად ითამაშა კამერუნელმა ფორვარდმა და ანგარიში გახსნა 43 წუთზე შესანიშნავი თამაში შედეგად, რომელიც ზურაბ არზიანმა შემოგთავაზა, ძალიან კარგი გადაცემა გაუკეთა საკმაოდ სწრაფ ფორვარდს, რომელმაც მარტივად და ეფექტურად, ესე რომ ვთქვათ, გაიტანა გოლი. 0-1 დაწინაურდა საბურთალოს ჯადო, რომელიც თეგის ბურჯანაძის სახელობის სტადიონს აქვს ჯერჯერობით ვერ მოხსნა გორის დილამ წლევანდელ სეზონში. გამარჯვებას აუცილებლად უნდა მიაქციონ გორმა ფეხბურთელებმა. გუნდი გაძლევს ამის საშუალებას, თავარი მწვრთნელი აძლევს ამის საშუალებას, თუმცა რაღაც ხდება ისეთი წარმოუდგენელი, რომელიც დროთა განმავლობაში მარცხდება და მარცხდება გორის დილა. თუმცა დარწმუნებული ვარ, ეს ეგრეთ წოდებული ჭალებში ჩასმული ჯადოც მოიხსნება ერთხელ და სამუდამოდ. აბა ნახოთ გორელები ეხლა შეტევაში. ჩაწოდება ლეონარდო, შეიძლება დარტყმა და რა ხდება? დარტყმა ციქარიძე, შეიძლება მანამდე უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა ყვახაძე, შინდაგორიძე მიდის წინ, არა უჯრიშვილი. აი ესეთი ტემპია საჭირო თამაშისთვის, იმისთვის რომ მეც ვიყო ტემპიანად, ესე რომ ვთქვა, და არ დავაბრუნო ჩემი ტემპიც, თამაშ მოთამაშება უნდა მომწეს ამ საშუალება 53-ზე. არ გოსავეს გაუტანია გოლი, მე რატო თქვი? ტერა არ ვიცი, მაგრამ არა უშავს ეგ არაფერი. გორელი ფეხბურთელები ბურთით. კარკოზაშვილი. კვახაძე. გოშიძე. პოპხაძე, არასუსტი გადაცემა. თამაშგარი მდგომარე. კვახაძე. შანტერეტი. კარკოზაშვილი. წინ გადაცემა ლეონარდო. ორი წუთია დამატებული პირველ ტაიმს. კირკიტაძე ჩაწოდება. გამოიტანეს საბურთალოელებმა ბურთი. აუტ. ლეონარდო ყავ. კარკოზაშვილი. ტერეტი. ოფხაძე. კირკიტაძე. ტერეტი. ხარაიშვილი თამაშობს კარგად, აქტიურად. კარკოზაშვილი. ციქარიძე. ტერეტი. ციქარიძე კვლავ ჯარიმა, საკმაოდ სახიფათო ჯარიმა. არ უნდა იჩქარონ გორელმა ფეხბურთელებმა, ჯობს ჩააწოდონ. ბიძარია მიემართება ბურთისკენ, ის ჩააწვდის ეტოქის აჯარიმოში. ძარია, ნახოთ ერთ-ერთი ბოლო შეტევა პირველ ტაიმში. გორელების ჩაწოდება, დაბალი ჩაწოდებული ნონიკაშვილმა. კარგად მიიღო ბურთი კირკიტაძე. შეიძლება დარტყმა და რა ხდება? ეკარეს მივიდა ბურთი, გადაიღობა მარგველაშვილი. კარკოზაშვილის დარტყმულს და ლაზარი კუპატაძემ მარტივად მიიღო ბურთი. ჟანტერეტი კვლავ. გაგოშიძე. კარგია გაგოშიძე, თუმცა ამუჩაშვილმა ითამაშა კარგად და ტერა ბურთით.
ხარაიშვილი კარგად იხსნება იქით იმინაძე შეიძლება გადაცემის გაკეთება კვლავ დაგვიანდა აგვიანა დააგვიანა გადაცემა და დასრულდა პირველი ნახევარი 0-1 საბურთალო იგებს ჩვენ რამოდენიმე წუთი შევისვენოთ 15 წუთში დაუბრუნდებით და გავაგრძელებთ ამ ძნელ მეტად საინტერესო თამაშს ასე რომ დარჩით ჩვენთან მოგესალმებით კიდევ ერთხელ გორიდან თენგიზ ბურჯანაძის ცენტრალური სტადიონიდან მოგესალმებით მიმდინარეობს მატჩის მეორე ტაიმი დაიწყება რამოდენიმე წუთში გორის დილა თბილისის საბურთალო თბილისელები 0-1 ამარცხებენ გორელებს ერთადერთი გოლი გაიტანა ვაგნერ გონსალვესმა საკმაოდ ნაყოფიერი პირველი ტაიმის შემდეგ ძალიან ბევრი შეცდომაც იყო, ძალიან ბევრი სახიფათო მომენტი იყო და ვისაც გსურთ უბრალოდ თამაშის ყურება შეგიძლიათ გადაახვიოთ და ძალიან მარტივად ნახოთ პირველი ტაიმი. ორივე გუნდის შემადგენლობაში ბევრი შეცდომა იყო, როგორც აღვნიშნეთ, თუმცა ძალიან ბევრი დასამახსოვრებელი ეპიზოდიც იყო შეცვლა განხორციელდა ამასობაში. ზივ ავრაჰამმა ვაბაგზე წავიდა პირდაპირ თქვა ფოფხაძის ნაცვლად, მოედანზე შემოვიდა ბრაზილიელი ლეანდრო, რომელმაც მიიღო კიდეც ბურთი კირკიტაძე, ერთ ფლანგზე იმოქმედებენ კირკიტაძე და ლეანდრო. კარგია, კარგად ითამაშა ეხა მამუჩაშვილმა შიდა გორიძემ უკაცრავად და აუტ. აუტი, რომელსაც გორელები მოაწყვიან. ერეთი კირკიტაძე დილას შემადგენლობაში. ხარაიშვილი. მოედნიდან გასულ გიორგ პოპხაძის ნაცვლად. ტერა იყო ფრთით, წინ გადაცემა ვაგნერი. ლეანდრო როაკონ რიბეირო. კარგია ვაგნერი. წარია შესანიშნავად თამაშობს, დატოვა ბურთი თამაში და ქარქოზაშვილი. კვახაძე. ქარქოზაშვილი უმისამართო გადაცემა. ელვინ ტერა შეიყვანს ბურთს თამაში. ქარქოზაშვილი კვლავ. არგველაშვილი
Karidze თამაშობდა კარგად. Მუჩაშვილი და შინდაგორიძე. Კარგია შინდაგორიძე. Კაცთა კირკიტაძეს. Ბევრია გადაცემა იყო უკვე დროული საჭირო და აი კარგა კიდეც. Ronaldo. Არ გამოვიდა რომიკაშვილს, თუმცა დაიბრუნა ბურთი და წინწლიერი დარტყმა. ჯიცნობილაძე. Მეკარეს ზარიკულ პატაძე მოიგერია ბურთი წინ. ისო ყვახაძე მიიღებს ამ ბურთს. Leandro. Საკმაოდ სწრაფია ლიანდრო და საკმაოდ კარგი ფეხბურთელია. კარგი შტაბეშტილება დატოვა წინა მატჩებში. დერეტი გაგუშიძე. დერეტი კვლავ. ნონიკაშვილი. შესანიშნავია ნონიკაშვილი ჩაწოდება და ოიგერიეს ბურთი საბურთალოელებმა. Кое დაიკარგა, თუმცა არზიანი კარგი გადაცემა შინდაგორიძე დაეწევა ამ ბურთს. დაეწია ყოჩარ. უკან გადაცემა ლაკვეხალიანი ხარაიშვილი შინდაგორიძე. ლაკვეხალიანი კვლავ და ჩიცნობილაძე. ტერა იხსნება წინ გადაცემა და ვერ გაუგეს ერთმანეთს ვაგნერმა და კარკოზაშვილი. ყვახაძე. კიკიტაძე უფრო უკან არის ჩამოწეული ვიდრე ლიანდრო. არაზუსტი გადაცემა. ნაძემ და ვაგნერმა გააკეთეს ისე, რომ საბურთალოს დარჩა ბურთი. ვინი? ტერაკლავ. არასუსტი გადაცემა ქარკოზაშვილი, იქ იმნაძე იბძვის ბოლომდე. კარგია ქარკოზაშვილი. ნონიკაშვილი. ჯარიმა. სწრაფად შეიყვანეს ბურთი თამაში გორელებმა. კიკიტაძე. ყვახაძე. წინ გადაცემა კიკიტაძე ვერ დაეწია რა თქმა უნდა, ხო, ვერ დაეწეოდა, თუმცა ლაკვეხალიანმა ბურთი ვერ მოიგერია ისე კარგად როგორც მას სურდა და აუტი, რომელიც გორელებმა მოაწონეს. კარგია ლიანდრო კიკიტაძის კომბინაცია და კუთხური. კუთხური. გორელთან კუთხურები ზოგადად ძაღიფათოა, იგი და გამომდინარე რომ საკმაოდ ტანმაღალი ფეხბურთელები ყავს შემადგენლობაში. ქარკოზაშვილი რატომ არ ჩადის, არ ვიცი, ის საკმაოდ ტანმაღალია, თუმცა თავი დამტყმელი ძალა რომელიც კუთხურიდან მოსჩანს, ეს სწორედ ლექსო ყვახაძია მისკენ მიდიოდა ბურთი და თბილისელებმა გამოიტანეს, თუმცა კირკიტაძე ქარკოზაშვილი გაგოშიძე ნონიკაშვილი არზიანი მის წინააღმდეგ. გაგოშიძე ჩაწოდება და ძალიან ვერ მიიღო ბურთი. საკმაოდ ძლიერი ჩაწოდება იყო ამ ბურთს კერდით. ვერც ძარია და ვერც უკა მოდრიჩი ვერ მიიღებდა აქედან გამომდინარე, არ უნდა დაზრა ხო ამ დროს ფეხბურთელი. აზარე კუპატაძე შეიყვანს ბურთს თამაში. არჩკარობით თბილისელები. საათი მათ სასარგებლოდ პრიალებს. გაგოშიძე. შინდაგორიძე ეთამაშება ახლა აქტიურად იქ მუჯრიშვილს, რომელმაც მოიგერია ბურთი. ნონიკაშვილმა მიიღო საკმაოდ კარგათაც, თუმცა დაიკარგა ბურთი. ტერა. არასუსტი გადაცემა. ციქარიძე. ლიანდრო. ვერ მიიღო ბრაზილია. იმნაძე. აუტ. ყვახაძე. კიკიტაძე. მუჯრიშვილი უკან. ქარკოზაშვილი.
Ნიკაშვილი. Კარგი გათამაშებული კომბინაცია, თუმცა გაგუშიძის გადაცემა არ გავიდა. Ბოლომდე და ჯარიმა. Შინდაგორიძის წინააღმდეგ დაჯარიმდნენ. Კორელი ფეხბურთელები ნახოთ როგორ შეიძლება ზოგადად ვით შეიძლება ზოგადად გაძლიერდეს გორის დილა, რომელი ფეხბურთელით შეგვიძლია ჩამოთვალოთ ის მოთამაშეები, რომლებიც სათადარიგო და სკამზე შედან, ესენი არიან ხაინდრავა, პაპავა, რომარი პრესლი, ეტოუ, რაზმაძე, ტარავალიე და აბუბაკარ ალიუ. Araishuli kargi chatsodeba da auti. Da autova burti. Wagnerma teras. ხანი გაიწელა აუტის ჩამოწოდება. შინდაგორიძე ტერა ჩაწოდება. იმნაძის მისამართით კირკიტაძე იბრძოდა, დაკარგა ბურთი. მოუგო ორთაბრძოლა იმნაძემ. წინ გაიგდო ბურთი ახლა. უკან და ბურთი ბურჩე იყვანს მუჯრიშვილი თამაში. თარკოზაშვილი ძარია. მუჯრიშვილი ელი მატჩის განმავლობაში პრესინგს თამაშობს საბურთალო. ეს ნამდვილად ძალიან რთულია. ზას ნათამაშები აქვს ზოგადად სპორტის ნებისმიერ სახეობაში პრესინგი არის ყოველთვის ძალიან რთული. თან თელი თამაშის განმავლობაში რომ ამას აკეთებ, დიდი ფიზიკური მომზადება ამისთვის საჭირო, რაც ქართულ კლუბებს ზოგადად პრობლემატური აქვს. აი დაკარგა ძარია ბუთი. შინდაგორიძე ფლანგზე წაიყვანეს, ჩამოვიდნენ გორელები უკვე მოიდან საკუთარ საჯარიმოსთან. არ არის ხიფათი უკვე აქ, აღარ არის ისეთი როგორც ჩანდა. ვაგნერი კარგ ფინტს აპირებდა, თუმცა რა კუთხური. კუთხურს ჩამოაწვდის ერა. ჩაწოდება მუჯრიშვილი, დაეუფლება ამბურც. ანდროს მისამართით გადაცემა გაკეთდა, მიიღო ბურთი კირკიტაძე. აი ციქარიძე რა კარგად გარბის იქითკენ. შეიძლებოდა აქ ციქარიძე მიიღო მაინც ბურთი და კიდევ ერთი კუთხური. სტამალე რო გაკეთებულიყო ციქარიძეზე. გადაცემა უკეთესი იქნებოდა, თუმცა სხვა გადაწყვეტილება მიიღო კირკიტაძე. ლიანდრო ჩაწოდება. ძალიან სახიფათო იყო ახლა, რატო გაგზავნა დაბალი ბურთი? არ ვიცი, მაგრამ კუთხური კიდევ ერთი. ბურთს მოაწვდის ლიანდრო. ჩაწოდება. გამოიტანა ეს მილესელებმა, თუმცა კვახაძე დარტყმა და არაფერი სასტენოს დულს 11 მეტრიანი მისი აზრით არ იყო. განმეორებაზე ჩვენ ნახავთ რა თქმა უნდა ამ შეტევის შემდეგ. ნოლიკაშვილი აი და მაღალი გადაცემა იყო საჭირო და ყველაფერი კარგად იქნებოდა. იქ გარბის ტერა გარბის საკმაოდ სწრაფა, თუმცა სხვა გადაწყვეტილება მიიღო იმნაძემ. ხარაიშვილი იმნაძე გადაცემა საჭირო ერთი სახიფათო და არაფერი. ძალიან ბევრს ათრევენ თითოეული ფეხბურთელი მოედანზე. ვახტები რატომ გააჩერა ეს შეტევა, ცოტა უცნაურია. მეორედ ხდება უკვე ესეთი რამ, საკმაოდ სახიფათო შეტევა ჩაუშალა არბიტრმა ფეხბურთელებს, თუმცა ამის გარკვეული მიზეზი არსებობდა ეთქობა. აი ნახოთ. არა. ეს 11 მეტრიანი არ არის. ქარკოზაშვილი. გაგოშიძე. ნიკაშვილი.
ძალიან. შანტერეტი, ლეანდრო. კარგი გადაცემა ციქარიძე. ვანგზე კირკიტაძე მიიღო. დაბალი ჩაწოდება, მერამდენეთ კეთდება უკვე ეს დაბალი ჩაწოდებები. არ გამოსდის ხომ? ხედავთ და ჯობია ჩააწოდოთ. მაღალი ბურთი იქნებ. რომ მოხდეს ისეთი, რომ თავით შეაგდოთ გოლიან რამე ესეთი. ნუში უნდა შეცვალონ აუცილებლად ეს ტაქტიკა, ეგრეთ წოდებული ონიკაშვილი. ჟანდერეტი. სულება მზადდება ამასობაში გორელთან მხრიდან, პაპავა შემოვა მოედანზე. ნახოთ მის შეცვლის. შეიძლება ჟანდერეტი გავიდეს მოედნიდან, იქ ლეანდრო თამაშობს ძალიან კარგად, შესანიშნავად გადაცემაა საჭირო უკვე ციქარიძე. დააკლა სიძლიერე მის გადაცემას ნონიკაშვილი და რა ხდება? მოცახიფათო თამაშა ელვინ ტერამ და ტრავას გებულობს გორელი ფეხბურთელი გაგოშიძე. ნუ ბურთზე ითამაშა, მაგრამ შემდეგ ფეხი მოხვდა მუხლში, რაც საკმაოდ კიუნეულია, მაგრამ გაგოშიძე ლეონარდო დორასირიო გავიდა მოედნიდან. თავდამსხმელი გაიყვანა და ახლომწოლი შემოვიდა მოედანზე. არ ვიცი, ეთქობა ეს ჩანაფიქრია გზივ აბრაჰამს. ლეანდრო გადავა სავარაუდოდ თავდამსხმელად, არა ლეანდრო ფრანცია ნიკოში უნდა შეიძლება. წინ კიდევ ერთი შეცდომა უკვე მერამდენეთ გარტმა ამდენ საჩუქარს ვერ გამოიყენა. შემდეგ ის ჯიმის ორი ჯიმის თქმა გამართდება. ერთი ჯერ დაკარგეს ბურთი, ესე რომ ნებისმიერი გამოცდილი გუნდი ამბულს აუცილებლად გაიტანდა ხუთივეს. ამდენიც იყო, არა აქვს მნიშვნელობა. გარქოზაშვილი. ყახაძე, გარქოზაშვილი. ძარია. ტექნიკურად თამაშობს. ონიკაშვილი. დაიკარგა ბურთი. ხარაიშვილი. ელვინი ბურთით. ამუჩაშვილი. ვისეთი შტაბეშტილება რჩება, რომ საბურთალოები ფეხბურთელები ძალიან ბევრს ათრებენ ბურთს. ძალიან ბევრს. გადაცემის გაკეთება გადამწყვეტ ეპიზოდში საკმაოდ ჭირს. ორი გუნდის მხრიდან ესეთი რამ არის, რაც უნდა სამწუხარო იყოს. ყვახაძე, კირკიტაძე, ჭარიმა, იმნაძე ჯარიმდება, ყვითელბა რაცაც ეპულობს. უკა იმნაძე 20 წლის თავდამსხმელი. ყოფილია გორელი შემატკივარი თავისი გუნდის თამაშით და ოლიცი მათ თვალწინ გამარჯვებას უკვე ნატრობენ. მეოთხე ტურია. რა მოხდა? აუტი. ექსო ყვახაძე, გარქოზაშვილი. ყვახაძე, კირკიტაძე. აპავა, კარგი გადაცემა. ტერეტი. დარტყმა კარგი.
გაცვლილება საბურთალოს შემადგენლობაში. ალთუნაშვილი სანდრო შემოდის მოედანზე, მის ნაცვლად გადის მოედნიდან ზურაბ არზიანი. არზიანი, რომელიც აი ამ ფორმაციის საბურთალოში ყველაზე ასაკოვანია და მისი ასაკი მხოლოდ 30 წელი. ეს იმას ნიშნავს, რომ გუნდი საკმაოდ ახალგაზრდა და ძალიან პერსპექტიულია, რისთვისაც მადლობა საბურთალოს შემოქმედებას. მოგონდან გასულ ზურაბ არზიანის ნაცვლად მომავალ 2015 თამაშობს ვაგნერი, ეკლესია თამაშობს ვაგნერი და ჯარიმდება გაბუშიძე მის წინააღმდეგ. კიდევ ერთი ცვლილება მზადდება საბურთალოს შემადგენლობაში. კოხრეიძე გიორგი შემოდის მოედანზე, რომელმაც წინა მატჩი ლოკომოტივის კარი აიღო. და კიდევ ერთი შეცვლა უკვე გორელთა შემადგენლობაში, ორმაგი ცვლილება იქნება. ჩაწოდება ბრავო ნიქსო ყახაძე, ძალიან კარგად თამაშობს ხარაიშვილი, აუტი. ხოლო გორელთა შემადგენლობაში ტარავალიე სალიეუ შემოვა მოედანზე, თავდამსხმელი, ნიგერიელი თავდამსხმელი. შინდა გორიძე გადის მოედნიდან, მაგრამ ძალიან ბევრი იშრომა დღეს. აქტიური იყო, ბევრი შეცდომა დააშვებინა გორელცოლებს და ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი ჩაატარა ალბათ ლევანტელ სეზონში. და გიორგი კოხრეიძე 19 წლის თავდამსხმელი. 1998 წელს არის დაბადებული გიორგი. აკრახტება ჯარიმა. საბურთალოები ჯარიმდებია. საინტერესოა გორის შემადგენლობაში ვის გაიყვანს მოედნიდან? არიე შესაძლებელია ჟან დერეტი გაიყვანოს მოედნიდან, რომელიც არც ისე აქტიურია მეორე ტაიმში. ასევე არ არის გამორიცხული ძარია გაიყვანოს მოედნიდან. კიდევ ერთი შეცდომა იქ. ძალიან ბევრ შეცდომას ვივიყენებენ საბურთალოელები. კარგად თამაშობს ახლა აქ გორელი ფეხბურთელი ციქარიძია. ეს გადაცემაა საჭირო. ლეანდრო მიიღო ბურთი. ლეანდრო მის წინააღმდეგ ერთი ფეხბურთელია. ნახოთ ტერას მოატყუებს თუ არა ლეანდრო. გადაცემა, კიდევ ერთი გადაცემა. ბრავო, შესანიშნავია. ჩაწოდება. არა, არა და არა. მე რამდენით არ გამოდის ეს დაბალი ჩაწოდება? არ ვიცი, უკვე ვაგნერი ძალიან სწრაფია. ვაგნერი გადაცემაა საჭირო. კოხრეიძე ვერ მიიწ ვერ მიიღებს ამ ბურთს. უჯრიშვილი, კარკოზაშვილი, უკან გადაცემა. კოხრეიძე თამაშობს ბურთზე და მუჯრიშვილი. ყახაძე 65 წუთი მიმდინარეობს იქ. სავარაუდოდ გაგოშიძე წევს მოედნის გარეთ, რომელსაც მედიკოსები უჩენენ დახმარებას. შესაძლოა აქ რა ხდება, იქ ცვლიან ალბათ შეცვლიან გაგოშიძეს, მაგრამ შემოვა თუ არა მოედანზე ტარავალიე სალიეუ, არ ვიცი, მაგას ნამდვილად ვეღარ გეტყვი, იმიტომ რომ დაუბრუნდა იგი სათადარიგოთას კამს. შეიძლება გაგოშიძის ტრავამ არიეს გეგმები შეცვალოს. ქარიძე, კარკოზაშვილი, ყახაძე აძლიერებს ეწოლას კორის დილა. კარკოზაშვილი, ათი კაცი დარიან კვლავ მოედანზე. გორელი ფეხბურთელები გაგუშიძე კვლავ მოედანზე მოედნის მიღმაწევს. კირკიტაძე კარგია, კირკიტაძე ჩაწოდება. აკვახელი, აკვახალიანი თამაშობს კარგად, აი გაგოშიძე ხედავ თქვენს ეკრანებზე და ცვლილება შეცვალეს თუ არ ვცდები. არა, მაინც რისკავს ტარავალიე სალიეუ, თუმცა გაგოშიძე გავა მოედნიდან, ეს უკვე დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ.
არასუსტი ჩაწოდება. ქარიძე აპავა არასუსტი გადაცემა. სწრაფი კონტრშეტევა. ნახოთ ხარაიშვილი რას ისევს გადაცემაა საჭირო. დროზე სწრაფად არის ეს ყველაფერი საჭირო. იმნაძე ხარაიშვილი. არა, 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 ასე არა, ასე არ შეიძლება. ამ 3-3-ზე იყო შეტევა, მარტივად შეიძლებოდა ამ შეტევის დაგვირგვინება თუ არა სახიფათო ეპიზოდის შექმნა მაინც, თუმცა სახიფათო ეპიზოდამდეც არ მისულა შეტევის ფაზა. ხარაიშვილი ტექნიკურ გადაცემას ცდილობდა. უკა იმნაძის მისამართი, თუმცა ფერი გამოვიდა მუჯრიშვილმა, რა ქნა გადააგდო ბურთი მოედნის ფარგლებს, იმიტომ რომ 10 კაცით იყვნენ ამდენი ხანი ორელები და სალიეუ შემოდის მოედანზე მალხაზ გაგოშიძის ნაცვლად, რომელმაც მიიღო ტრავმა. ძალიან ბევრი შემტევი დაგროვდა გორელთა შემადგენლობაში. ჟან დერეტი, ციქარიძე, ნონიკაშვილი, ლიანდრო, არ ვიცი და ეს ტრავალიე სალიეუ. ბევრი შემტევია, ძარიაც ასე თქვა შემტევია. პაპავასაც შეუძლია წინ წასვლა კირკიტაძე. მხოლოდ ორი ფეხბურთელია, რომელიც დაცვის ხას გაამაგრებს, ეს არის ქარქოზაშვილი და კვახაძე. ვაბანგზე წავიდა. არიე ის ნამდვილად ხდება იმას, რომ ამ მატჩის წაგების შემთხვევაში არც ისეთი კმაყოფილი იქნება, როგორც ხელმძღვანელობა, ასევე გორელი გულშემატკივარი. ქარქოზაშვილი. პაპავა. კვახაძე. ციქარიძე. ზარია, ერთი გადაცემაა საჭირო. კირკიტაძე და ჯარიმა დანიშნა, რა თქმა უნდა დანიშნა ვაშა სილაგავამ და ძალიან სახიფათო საჯარიმო დარტყმა. ვნახოთ, ვინ დაარტყავს გორელთა შემადგენლობაში. ციქარიძე ბურთს ითხოვს, არ ვიცი, ანიშნებს თანაგუნდელებს, რომ მე დავარტყავო, თავდაჯერებული არის. ნახოთ, რამდენად მართალია მისი თავდაჯერებულობა. ნახოთ, იყო თუ არა ჯარიმა, რა თქმა უნდა იყო თავისთავად. ეს სახიფათო საჯარიმო დარტყმა. 70-მეათე წუთი მიმდინარეობს მატჩის 20 წუთი, მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე. ლაზარე კუბატაძე აღმართა ცოცხალი კედელი და როგორც თქვი, თენგის ციქარიძე ბურთთან. გაჩუმდა გორელი გულშემატკივარი. ელოდებიან თუ როგორ დასრულდება ეს ეპიზოდი. გამორბენი. ტექნიკური დარტყმა, მაგრამ ბურთი ხარიხას გადასდა ზემოდან. ზარე კუპატაძე შეიყვანს ბურთს თამაში. არჩქარობენ თბილისელები. გამორბენი. შეიყვანა ბურთი თამაში. კვახაძე კარგად ითამაშა. გორელები კვლავ. რავალიე არის ბურთთან და მარგველაშვილი თამაშობს ძალიან კარგად, რომელიც დღეს მშვენიერ თამაშს აჩვენებს. ტერეტი. კვახაძე. პაპავა. დაიკარგა ბურთი, შესანიშნავად თამაშობს ახლა აქ ვაგნერი. ერთი გადაცემაა საჭირო. იმნაძე და ლექსო კვახაძე. საიდან ჩამოასწრო მეტოქეს და 100%-იანი სახიფათო ეპიზოდი, ალბათ გოლითაც დასრულდებოდა, რო არა ლექსო განმუხტა. მერამდენი შანს ანიევებს უკვე თბილისური გუნდი. რთული დასათვლელია. ბახტაძე იყო აქტიური, კირკიტაძე მართო ბურთი.
ციქარიძე ჯარიმდება მომუჩაშვილი მის წინააღმდეგ სწრაფად ცდილობს ციქარიძე ბურთის შეყვანას. თამაში კვახაძე პაპავა კარკუზაშვილი დერეტი კარკუზაშვილი კვახაძე ცოტა უცნაური გადაწყვეტილებებს ღებულობენ კორელი ფეხბურთელები არის ამდენი შეცდომა გამოსასწორებელია ნამდვილად ეს ყველაფერი ეს ჩემზე კარგად ზივავრაჰა მარიე მიცის აპავა დაიკარგა შეტევა კვლავ ახტუნაშვილი იყო ბურთით ხარაიშვილი კარგი გადაცემა იმნაძე ერა კარგი ჩაწოდება და მუჯრიშვილი ეუფლება ბურთს ზარია ციქარიძე ზარია ლიანდრო ზარია კვლავ არასოდეს გადაცემა ტერამ ჩაჭრა ბურთი და ხარაიშვილი ახტუნაშვილი ვაკვეხალიანი ბურთით ბახტაძე კარგია ბახტაძე და ჯარიმა ჯარიმდება ნიკაშვილი ნიკაშვილი რომელიც 21 წლის არის და მთელი კარიერის განმავლობაში აქვს ნათამაშები მხოლოდ და მხოლოდ გორულ გუნდში საბავშვო ასაკი შემდეგ უკვე დუბლები და შემდეგ უმაღლესი ლიგის გუნდი. ერთ-ერთი ლიდერი არის უკვე გორელთა გუნდის და საკმაოდ პერსპექტიული მოთამაშეც გახლავთ. იქ ტრავმა მიიღო კოხრეიძემ და მედიკოსთა ჯგუფი მიემართება ის დასახმარებლად. ეს ეპიზოდი, როდესაც მუჯრიშვილმა დაასწრო ალთუნაშვილს. სანდრო ალთუნაშვილი 20 წლის ფეხბურთელი საშუალო ასაკი საბურთალოს მოთამაშეების არის 21 წელია ეს კი გოლი რომელიც ვაგნერ კონსალვესმა გაიტანა ბრაზილიელმა ფეხბურთელმა ჩაწოდება ვაგნერი ბურთით მიიღო ეს ბურთი მიიღო შეინარჩუნა ბურთი მოიდანზე საკმაოდ ტექნიკურია ვაგნერი შესანიშნავად თამაშობს გადაცემაა საჭირო ხარაიშვილი დარტყმა და მუჯრიშვილი ფეხით იგერიებს ბურთს მამუჩაშვილი ბახტაძე ჩაწოდება კარკუზაშვილმა მოიგერია ბურთი. კირკიდაძე დაკარგა ბახტაძე. დარტყმა და მუჯრიშვილი კვლავ. წინ არის საჭირო ბურთის გაგზავნა 76 წუთი მიმდინარეობს კარკუზაშვილი კვლავ. კარკუზაშვილი აპავა ციქარიძე ლიანდრო და ჯარიმა ჯარიმდებიან თბილისელი ფეხბურთელები და ბიძინაშვილი ირაკლი შემოდის მოედანზე საბურთალოს შემადგენლობაში ალბათ გავა ლუკა იმნაძე სავარაუდოდ ნახოთ გამოვიცნობ თუ არა შეცვალს ლიანდრო ჩააწვდის ბურთსა ჯარიმოში ლიანდრო ჩაწოდება დაბალი ჩაწოდება კვლავ ლიანდრო მიიღო ბურთი ის ძინავდეგ ვაგნერია და
არა, შეინარჩუნა, შეინარჩუნა ლიანდრო ბურთი შესანიშნავად თამაშობს ჯარიმა, ეს ჯარიმა და ყვითელი ბარათი შეიძლება მიიღოს ვაგნერ გოსალვესმა, დიახ, ასეც იქნება. მიიღო ყვითელი ბარათი. ვაგნერი ჩააწვდის, უკაცრავად ლიანდრო ჩააწვდის კვლავ. თუმცა ხა ბურთან მივიდა ციქარიძე. ციქარიძე ჯარიმა იყო აშკარად და საკუთილოც იყო თავიდან ბოლომდე. ეს ეკრანებზე ვაგნერ გონსალესი. ეს ბურთი ჩააწოდო ისე, რომ საჯარიმოში ჩავიდეს ბურთი აუცილებლად. რა ხდება? არაფერი არ არის. სოცხალი თავით არუშვებს ვაგნერ გონსალესი ხელიდან. დაცულილება ამასობაში, ნახოთ ვინ გავაკ. წაღნიშნეს. დიახ, სწორად გამომიცნია. ლუკა იმნაძე გადის მოედნიდან და შემოდის ირაკლი ბიძინაშვილი. 20 წლის ფეხბურთელი ცვლის ასევე თავის თანატოლ ოთამაშეს. კარგად ითამაშა დღეს იმნაძე, ბევრი იშროა. და მისი შრომა ტაბლოზე, ციფერბლატზე დაფიქსირებულია თავისი გუნდის სასარგებლოდ. მარგველაშვილი. წინ გრძელი გადაცემა ბახტაძის მისამართით კვახაძე თამაშობს კარგად. ტრავალიე ჩაიწრა ეს ბურთი და ლიანდრო ძალიან სწრაფია, შეიძლება მიასწროს კიდეც, მაგრამ მარგველაშვილი თამაშობს შესანიშნავად. ოჩახ გაგი ძალიან კარგად ითამაშა. სისრაფეში დაჯავნა აშკარად მარგველაშვილმა, თუმცა მარგველაშვილი ლიანდრომ, თუმცა მარგველაშვილმა თავის დიდი და გრძელი ფეხების წყალობით მოახერხა ის, რომ ბურთი მოიგერია ფარგლებს გარეთ. ყვახაძე მიიღებს ამ ბურთს. სავარაუდოდ ქარქოზაშვილს გაუკეთებს გადაცემას, ესეც მოხდება. ქარქოზაშვილი უკანაბრუნებს ბურთს მუჯრიშვილი. ყვაო ქარქოზაშვილი. პაპავა. ყვახაძე. კარგად თამაშობს. პაპავა. ყვახაძე. ყვაო საკუთარ საჯარიმოში ათამაშებენ ბურთს გორელი ფეხბურთელები უკან გადაცემას. აპავა. ლიანდროს მისამართით მარგველაშვილია კარგად, კარგი ლიანდროა ბურთით. ტრავალიეს მისამართით იყო ეს გადაცემა გაკეთებული. არაზუსტი გადაცემა. ხარაიშვილი. კარგია ხარაიშვილი. ბიძინაშვილი ბურთით. კაცთან ონიკაშვილს. ჯარიმა. ვიტალი ბარათი ლევან ნონიკაშვილს უკნიდან ვარდნის და მსაჯთან კამათის გამო. აი ბიძინაშვილის კარგი თამაში და უკნიდან ვარდნა, იყო ჯარიმა, იყო თავიდან ჯერ კონტაქტი იყო, შემდეგ ითამაშა ბურთზე, თუმცა ყვითელი ბარათი დარწმუნებული ვარ მიიღო იმის გამო, რომ საჯთან კამათი დაიწყო, რომ უყვირა, ესე რომ ვთქვათ, და ეწინააღმდეგებოდა იმის გადაწყვეტილებას, თუმცა ეს ყვირილი და წინააღმდეგობა არაზრდოს შედეგიანი არ არის. ამას ფეხბურთელები ვერ ხვდებიან, არამარტო ქართველები, არამედ ზოგადად მსოფლიო დონის ვარსკვლავებიც კი. ხარაიშვილი ჩაწოდება დაბალი ბურთი, ნონიკაშვილი, ნონიკაშვილს ხვდება ბურთი, სწორედ მან მიიღო ბურთი. ვერ მოიგერია ხარაიშვილი კვლავ. მანამდე იყო საჭირო გადაცემის გაკეთება. კარგად თამაშობს იქ ვაგნერი. ეს ჯარიმა სახიფათო თამაში. ბიძინაშვილმა ითამაშა სახიფათოდ და იგი ხარაიშვილი ეს მოიდანზე რა მოხდა საინტერესოა, გამოგჭა ჩვენ ნახოთ
ეს სხვა ეპიზოდია. არ უბრალოდ თავი აიტკივა ხარეში მომეტი არაფერი. ხარეში მიწევს მოედანზე. ბელი რომელიც ცოტა უცნაურ არის ფეხბურთის საყურებლად არის ხალხი მოსულდა ზევით იყურებოდნენ რას უყურებდნენ ძალიან საინტერესოა წამოდგა ფეხსენ ხარაიშვილი უძრიშვილი შეიყვანს ბურთს თამაში 92-მე წუთი მიმდინარეობს მატჩისა ბოლო ძალგონეს იკრებს ახლა გოლის დრო რომ ასე თქვათ შტურმი მოუწყოს თბილისურ გუნდს ზარია ცელი გადაცემა დარვალიე ვერ მიიღო ბურთი და მოიგერია იქითკენ თუმცა ყავ თბილისელები ბურთთან კარგად თამაშობს ვაგნერი საკმაოდ ტექნიკურია ეს ფეხბურთელი კარგი გადაცემა ნახოთ მიიღებს უარა ბახტაძე ბურთს ვერა ვერ მიიღო კოხრეიძე გასრავად უჯრიშვილი და შესანიშნავ თამაშობს ვაგნერი. ონიკაშვილი. სიგრძელი გადაცემა ყახაძია ჩასული უკვე მოწინააღმდეგის საჯარიმოსთან ახლოს. კირკიტაძე. ქარქოზაშვილი. კირკიტაძე აუტი. ხალიანი ჩამოაცვის ბურთს ოდნის ფარგლებს გარედან სწორედ მან მიიღო გლაბურთი ხარაიშვილი მარჯვენა ფლანგიდან არავინ არ იხსნება გაიქცა იქითკენ ვაგნერი ხარაიშვილი კვლავ გადაცემაა საჭირო და გვიანდან უნიკაშვილმა ჩაჭრა და სტრაფი კონტრშეტევა ნახოთ გამოვა თუ არა რამე ტარავალიე ჯარი მომარგულაშვილი ჯარი ნება ყვითელი ბარათი ძალიან მეური ბარათი ჩვენა დღეს ლაშა სილა გავამ მოთამაშეებს. აი იყო ჯარი მან ამდილად დაიჭირა მარგველაშვილმა. იგერიელი ფორვარდი. ლიანდრო. ჩაწოდება და მიიღო ბურთი ლაზარე უპატაძემ. არაფერი არ გამოდის, არაფერი არ გამოდის გორის დილას დღეს. არც მახსენდება ისეთი ძალიან სახიფათო ეპიზოდი, ერთადერთი იყო ნონიკაშვილმა, რომელმაც პირველ ტაიმში 1-1-ზე გასული ვერაჯობა ლაზარე კუპატაძეს და ნერჩენი ისეთი სახიფათო ეპიზოდი არაფერი არ ყოფილა საბურთალოს კართან კირკიტაძე. დერეტი და ტრავმა მიიღო იქ დერეტმა, კუნთი გაიჭიმა სავარაუდოდ. ზოგი გორილთა შეტევა გრძელდება ნონიკაშვილი შეიძლება და რა ხდება? რა ხდება? არაფერიც არ ხდება. საჯი სასტვენი დუმს. საინტერესოა ამ ეპიზოდის ხილვა იქვე იყო. ლაშა სილა გავა და არ ვიცი რომ ყოფილიყო აუცილებლად და უსტუნო თუმცა ნახოთ არ ვიცი ეპიზოდით უნდა ვთქვათ. არა, არაფერი არ. ბურთი არ უთამაშია საბურთალოს უცხოს, მაგრამ კონტაქტიც არ ყოფილა ისეთი, რომ წაქცეულიყო ნონიკაშვილი, თუმცა არ ვიცი, აქედან საუბარი ძალიან მარტივია, შეიძლება ცირედმა კონტაქტმაც თამაშის დროს იქონიოს შენზე ზეგავლენა და წაიქცე, ამიტომ არ ვიცი, ვერაფერს ვერ ვიტყვით საჯის გადაწყვეტილებას დავეთანხმოთ. ვინტერან შეიყვანს ბურთს აუტიდან თამაში.
ვაგნერი ჩააწოდება, მუჯრიშვილი აიღებს ამბურთს, დიახ. სრაფი შეტევა არ ჩანს. პარავალიე ვახაძე, ლიანდრო. სინავდეგ ტერა, ლიანდრო. ჯარიმა, ეს ჯარიმა, ჯარიმა, კი ბატონო. დაჯარიმდა ალთუნაშვილი სანდრო. ლიანდრო სინავდეგ, კარგად შემოვიდა ლიანდრო. შვენივრად თამაშობს. ორფეხბურთელს აუარა გვერდი და საკმაოდ სახიფათო თუტევდა, სწორედ ალთუნაშვილის წყალობით გააჩერა საბურთალო ეს შეტევა. ციქარიძე აწვდის ბურთს ცოცხალ კედელში ვაგნერი და კოხრეიძე. თითქოს მთელი გუნდით არის ჩასული გორი. მეტოქი საჯარი მოშე. ციქარიძე ჩაწოდება, დარტყმა და არა. ძალიან სახიფათო ეპიზოდი, ქარკუზაშვილს შეეძლო გოლის გატანა, ანგარიშის გათანაბრება. თუმცაღა მიზანს არ უწია მისმა დარტყმულმა. არავინ არ უშლიდა ხელს, მაგრამ ნახოთ განმეორებით. კარგად ჩააწოდა ძალიან ციქარიძემ და არა, უკეთ უნდა დაერტყა. ამდულად უკეთ უნდა დაერტყა, თუმცაღა არა უშავს. აზარი კუპატაძე. კოხრეიძე თამაშობს კარგად, მან მიიღო ბურთი. ჯარიმა არ არის, ძარია წინ გადაცემა. სად არის კვახაძე, სადგას? ნახეთ, არავალია დაეწევა ბურთს. დაეწია ბურთს, არ ხდება. არ არის, არა, არ ჩათვალა. თავარმა არბიტრმა გოლი მისი აზრით თამაშგარე მდგომარეობიდან შევიდა, ესე რომ ვთქვათ, ორთაბრძოლაში ტარავალიე. თუ ჯარიმა იყო, არ ვიცი, როგორც საჯის ხელის მოძრაობებიდან ჩანს, თამაშგარე მდგომარეობა არ იყო, საიდან მოიტანეს ეხლა, ვთქვა, ჯარიმა იყო მანამდე, როგორც ჩანს. სავარაუდოდ თამაშგარე მდგომარეობა ნამდვილად არ იყო, იმიტომ რომ ტარავალიე ძალიან შორიდან დაეწია ბურთს. ნუ ფაქტი ერთია, გოლი არ ჩაითვალა. რომელი ფეხბურთელია ტრავმირებული აშკარად არ ჩანს აქედან, იმიტომ რომ მოგახსენოთ თუ ვინ არის გაზონზე. ველი ფეხბურთელია. ვაკვეხალიანი გახლდათ ეს ფეხბურთელი. ძალიან დიდი დრო გადის შესონებებით. არ არის გამორიცხული, 5 წუთი მაინც დაამატოს საჯმა. 90 წუთი მიმდინარეობს. 5 წუთი დაამატა ზუსტად. გონი ნანახი მაქვს ეს თამაში და არ ვიცი. ვაგნერი, კარგია ვაგნერი კუთხური. ძალიან კარგად თამაშობს დღეს ეს ფეხბურთელი ახალგაზრდა. კუთხური. რო გაყავს ვაგნერს ხარაიშვილი. ძალიან კარგია ხარაიშვილი, უკან გადაცემა და ჯარიმა. ჯარიმდებიან ხარაიშვილის წინააღმდეგ, კერძოდ ჟან დერეტი. ნახეთ, შესანიშნავად ითამაშა ხარაიშვილმა და ძალიან სახიფათო წავიდნენ მის წინააღმდეგ. მირამდენედ მოხვდა უკვე გიორგი ხარაიშვილს, ჯერ ფეხში, შემდეგ თავში. უკვე მირამდენედ მედიკოსები გამოდიან მის დასახმარებლად მოედანზე.
როკი გადის, რა თქმა უნდა, გაჩერებულია დრო, საჯის საათზე და ეს დრო, რომელიც მოსაც თქვენ ტელეეკრანებზე ხედავთ, არ ითვლება, ესე ვთქვათ, და გადაცდება აუცილებლად 5 წუთს. მანამდე კი ძალიან სახიფათო საჯარიმო დარტყმა ეს კი გოლი ვაგნერ გონსალესის. ძალიან ტექნიკურად ითამაშა და ზოგადად ძალიან კარგია დღეს ვაგნერი, ერთ-ერთი საუკეთესო მოედანზე. მამუჩაშვილი მივიდა ვაგნერთან. თუმცა ეს უკანასკნელი დაარტყავს. დარტყმა და მუჯრიშვილი მოიგერია ბურთი. ძალიან კარგად ითამაშა მუჯრიშვილმა და საჯარიმო დარტყმა, ესე რომ ვთქვათ, უგულბელყო. ხარაიშვილი ვაგნერი, კარგი გადაცემა. ციქარიძე, კირკიტაძე. სწრაფად-სწრაფად უნდა გადავიდნენ გორელი ფეხბურთელები მეტოქის საჯარიმოში. კარკოზაშვილი, წინ გრძელი გადაცემა. კვახაძე, მარგველაშვილი. ოიგერია ბურთი. გორი ფეხბურთელებს დარჩათ. პაპავა, აი ეს განმეორებით დაიშალა კედელი, ცოცხალი კედელი და სწორედ დაშინ ცოცხალ კედელში გაატარა ბურთი. კვახაძე, უიგერიეს ბურთი თბილისელებმა. ქარკოზაშვილი, ჟანტერეტი და რა ხდება? ჯარიმა. დამატებითი მეოთხე წუთი იწურება. თუმცა ძალიან ბევრი გაჩერება იყო სწორედ ამ დამატებით დროში, პატარა შელაპარაკება მოხდა ფეხბურთელებს შორის, თუმცა ესეთი რამ ხდება მოედანზე ტონიკაშვილსა და თბილისელ ფეხბურთელს შორის. გაგი მარგველაშვილი ბურთით. ის კი გორელთა საწვრთნელო შტაბი. ძარია, წინ გადაცემა. კვახაძე, მარგველაშვილი. უკან დააბრუნა ბურთი. ციქარიძე, მუჩაშვილი თამაშობს კარგად და ხარაიშვილი იწყებს თავისი გუნდის შეტევას. აი კიდე რა კარგად გაიქცა იქ ვაგნერი, მაგრამ გადაცემა არ გააკეთა კვლავ. ძალიან ბევრ დაგვიანებულ გადაცემას არაკეთებს ხარაიშვილი, თუმცა თვითონ თამაშობს ძალიან კარგად. შეინარჩუნა ბურთი. შესანიშნავი გადაცემა. ნახოთ რას იზავს ახლა ალთუნაშვილი. მამუჩაშვილი. დაიჭირა ბურთი, დაიჭირა საბურთალო. კვლავ საბურთალოველები ბურთით არ კარგავენ. ალთუნაშვილი. გადაცემა. აი ეგრე თამაშგარემ მდგომარეობა. თამაშგარემ მდგომარეობა. აქ რა ხდება? სამი ფეხბურთელი ერთბაშა ძირს. სწრაფად უნდა წამოთმენ გორელი ფეხბურთელები. ერთ-ერთი ბოლო შეტევა. შესაძლებელია, რომ ყველა ჩავიდეს უკვე და დამთავრდა. დასრულდა მატჩი გორის დილასა და საბურთალოს შორის 0-1. საბურთალომ თბილისურმა გუნდმა საკმაოდ ახალგაზრდული შემადგენლობით დაამარცხა გორის დილა. შეგახსენებთ, რომ გოლი გაიტანა ვაგნერ გონსალესმა. მე გემშვიდობებით, თქვენთვის მიკროფონთან ნიკოლოს გაბელია მუშაობდა. გარგაბრძანდებოდეთ, უყურეთ ფეხბურთს, იარეთ ფეხბურთზე, რამე თუ ფეხბურთი არის ის, რაც ადამიანს ყველაზე მეტად უყვარს. გემშვიდობებით.